Microsoft PowerPoint 2016 წლის კიდევ ერთ-ერთი ფიჩერი, ანუ ერთ-ერთი შესაძლებლობა გახლავთ მიმდინარე ტექსტში სიმბოლოს ჩასმა. Შეგვიძლია დავწეროთ ტექსტი რაიმე, მაგალითად ავირჩიოთ კლავ ტექსტური ველი, დავდგეთ სელიოსთან და ჩავსვათ პირობითად რაიმე სიმბოლო. Დავწეთ insert menu-ში ბრძანება სიმბოლი და ავირჩიოთ კონკრეტულად აი პირობითად ეს ვარსკვლავი ან რაიმე სხვა რომელიც არის აქ ჩამოთვლილი და თქვენ შეგიძლიათ მოიწონოთ და შეარჩიოთ და კონკრეტულად ის გამოიყენოთ. Თუ თქვენთვის მოსაწონი კონკრეტული RAM ამ სიმბოლოების სიაში არ გამოჩნდა, მას თქვენ წინ გაქვთ კიდევ უამრავი ჩამონათვალი ფონტებისა და ასე ვთქვათ, საბფონტების და შეგიძლიათ იქიდან შეარჩიოთ. Მოდით მაგალითად ნახოთ ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული ფონტების არე, აი ესეთი. Სწორედ ავირჩიოთ აი ესეთი კონკრეტული სიმბოლო, დავაწყოთ შემდეგ insert კლავიშს და დავინახავთ რომ ეს კონკრეტული სიმბოლო აი აქ ჩაგვემატა. Ის არ დაგავიწყდეთ რომ ჩვეულებრივი ტექსტია, შეგიძლიათ იყოს წითელი, შეგიძლიათ მას გავმისცეთ მეტი ფონტის ზომაც და ასე შემდეგ. ჩვეულებრივ სიტუაციაში ჩვეულებრივი სიმბოლო გახლავთ ნებისმიერი ბრძანება, რომელიც სიმბოლიდან იქნება ჩასმული. Მადლობა ყურადღებისათვის და შემდეგ ვიდეოში განვიხილავთ PowerPoint-ში ვიდეოს ინტეგრირებას.